ხო, პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ დღეს პრივატიზაციის რა ფორმას გვაქვს, ეს არის ძალიან სტანდარტული ფორმა, როდესაც სამათუი მქონების აუქციონზე გაყიდვა ხდება ფულის საშუალებით. ანუ ადამიანები, რომლებსაც აქვთ მაღალი შემოსავლები, ისინი ხდებიან მქონების მესაკუთრეები. აქ არის ერთ საინტერესო მომენტიც, რომ ამ ფულზე პრივატიზაციის პოლიტიკაზე როცა ვსაუბრობ, ძალიან ნელი ტემპით მიდის ეს წინ, იმიტომ რომ აი ყოველთვიურად რას ნახულობ, დაახლოებით 100-დან 200 მილიონამდე ქონება იყიდება და ამასაც ყოველდღიურად რამდენიმე ადამიანი იღებს ერთეულები, ვისაც ბევრი ფული აქვს. და თემა არის, რომ ზოგადად მოსახლეობას აქვს დაბალი მსყიდველობით უნარი, ამიტომ ჩვენ პრივატიზაციის ამ ფორმიდან გამოთიშულები ვართ. არა და რეალურად სანამ დამოუკიდებლობას დავკარგავდით, ეს ქონებები ჩვენ ყველას გვეკუთვნოდა. ახლა კი სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარეც, მოკლედ ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა, რომ გარკვეული ქონების მესაკუთრე გავხდეს. აი მაგალითად ეს ფულზე პრივატიზაციაც თვითონ ვინც ამ ქონებას კიდულოს, მათთვისაც დამაზიანებელია, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ მათ რომ სხვა ფორმით უფასოდ მიიღოთ ეს ქონება, თუნდაც ის რაც ყიდვაში გადაიხადეს, აი ამ ფულს ჩადებდნენ ინვესტირებაში და განვითარებაში. ხო, ნებისმიერ შემთხვევაში ეს ფორმა არ არის ეფექტიანი, ძალიან ნელა მივდივართ ამ ფორმით და საუკუნე დაგვჭირდება პრინციპში, რომ ის ქონება რაც არსებობს ჩვენთან ქვეყანაში გადავიდეს კერძო ხელში. როგორ უნდა განხორციელდეს პრივატიზაცია შენი აზრით, რომ ეს ყველაფერი მოხდეს სწრაფად და სამართლიანად? კი ბატონო, პრინციპში იმისათვის, რათა ეს ქონება მაქსიმალურად სწრაფად გადავიდეს კერძო ხელში და თითოეულ ადამიანს, თითოეულ მოქალაქეს ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ გარკვეული ქონების მესაკუთრე გახდეს, ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ეგრეთ წოდებული უფასო პრივატიზაცია. უფრო კონკრეტულად კი ჩვენი გეგმა ესეთია, რომ მოკლედ ადამიანებს, თითოეულ საქართველოს მოქალაქეს ყოველთვიურად უნდა დაურიგდეს სპეციალური საპრივატიზაციო ნიშანი, ნომინალი ინვესტი, და სწორედ ამ ნომინალის საშუალებით აუქციონზე მათ შესაძლებლობა ექნებათ, რომ გარკვეული ქონების მესაკუთრეები გახდნენ. აუქციონზე შეიძლება ქონება გამოვიდეს როგორც აქციებად, ისე ლოტებად, აი მაგალითად სასოფლო სამეურნეო მიწის ლოტი, ან მაგალითად რომელიღაცა ეროვნული პარკის აქციები, რკინიგზის აქციები და ასე შემდეგ. და ვინც ყველაზე მეტ ინვესტ გადაიხდის ამ საპრივატიზაციო ნიშანს, ის გახდება გარკვეული თუნდაც მაგალითად სასოფლო სამეურნეო მიწის მფლობელი, ხოლო აქციების შემთხვევაში ვინც უფრო მეტ ინვესტ გაიღებს, ის იქნება მთავარი აქციონერი და შესაბამის პროპორციასაც და პროცენტულსაც მიიღებს ამ აქციების, მაგალითად რკინიგზის. შენ ინვესტები ახსენე და ვის უნდა დაურიგდეს ეს ინვესტები და როგორ უნდა განაწილდეს? ხო, ნუ დასაწყისში ვახსენე ხო სამართლიანობის ნაწილს და ის რომ ეს ქონება ჩვენს წინაპრებსაც ეკუთვნოდა სანამ რეალურად დამოკიდებლობას დავკარგავდით. ამიტომ ჩვენი აზრით ყველაზე სამართლიანი არის, რომ თითოეულ მოქალაქეს, რომელსაც პირადი ნომერი აქვს, ეგრეთ წოდებული ID მინიჭებული, თითოეულ ადამიანს უნდა დაურიგდეს ეს 1000-1000 ინვესტი. აუქციონზე აქტივები როგორ გამოვა? ხო, როგორც გვქვია, აუქციონზე აქტივები გამოდის ორი სახით: აქციებად და ლოტებად. მაგალითად, სასოფლო სამეურნეო მიწის შემთხვევაში, აუქციონზე სხვადასხვა მაგალითად ჰექტრობით ნაკვეთები გამოვა ლოტებად და ვინც უფრო მეტს გადაიხდის ამ ინვესტს, მისი გახდება ეს ასე ვთქვათ მიწა. ხოლო აქციების შემთხვევაში, მაგალითად, რკინიგზის აქციები რო გამოვა, თითოეულ ადამიანს შესაძლებლობა ექნება რამდენი ინვესტის გაღების სურვილიც აქვს, ის ინვესტები ჩადონ უშუალოდ ამ რკინიგზაში და იმის ადეკვატური აქციებიც ასე ვთქვათ მიიღონ. თუ მაგალითად ვიღაცა ჩადებს 50000-ს და დანარჩენები ჩადებენ 20000 ინვესტს, 50000 ინვესტს ვინ ჩადებს, მას ექნება ყველაზე დიდი პაკეტი აქციებს. აი ამ პოლიტიკით ახლა შენაზეც საუბრობ, ხომ არ იქნება ადამიანების ჯგუფი, რომლებიც იზარალებს ამ ყველაფერს? კი ბატონო, აი შანსი არ არის უბრალოდ, რომ ვიღაცა ასე ვთქვათ დაზარალდეს. ამით პირიქით თითოეული ადამიანისთვის გარკვეული კეთილდღეობის მომტანი შეიძლება იყოს. თუ საერთოდ კონკრეტული რომელიღაც ადამიანი თქვის, რომ საერთოდ არ მაინტერესებს ეს და საერთოდ არ მიიღებს მონაწილეობას, ხო, და მაგალითად ამ მინიჭებული ინვესტებს უბრალოდ დაახევს ან გადააგდებს ან ასე შემდეგ, ხო, ის ადამიანიც კი არაფერს არ ზარალობს, არც არაფერი ემატება, მაგრამ არ ზარალობს. მაგრამ ასევე არის ის კატეგორია ადამიანების, რომლებიც შეიძლება აუქციონებში არ ჩაერთონ ან ინვესტორებით, მაგრამ მეორად ბაზარზე გაყიდონ ეს ინვესტები ფულში, ხო? აი მაგალითად მე თუ მჭირდება უფრო მეტი ინვესტირო, უფრო მეტი აქცია მქონდეს რკინიგზის, შესაბამისად მე მივდივარ კონკრეტულ X ადამიანთან და ვეუბნები მაგალითად 1000 ინვესტი მოყიდე 2000 ლარად პირობითად, ხო? ანუ ის ამ ადამიანს ინვესტების სანაცვლოდ ის ადამიანი იღებს ფულს, ანუ მაინც ნებისმიერ შემთხვევაში მოგებული რჩება რა. დიდი მადლობა.